აბიტურიენტების პროტესტი ახალგაზრდები გამოცდების ეროვნულ ცენტრს პრეტენზიებით მიმართავენ. საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებმაც გამოცდებზე მინიმალური ზღვარი გადალახეს, თუმცა მითითებულ უმაღლეს სასწავლებლებში მოსახვედრად ქულები არ ეყოთ. აბიტურიენტები გამოცდების ცენტრს სთხოვენ დარჩენილ ვაკანტურ სასწავლებლებში გადაანაწილონ. ამ მოთხოვნით მათ დღეს პრეზიდენტის რეზიდენციაში შეიტანეს განაცხადი. პასუხად კი უთხრეს, რომ აბიტურიენტების პრეტენზიებს 10 დღის ვადაში განიხილავენ, თუმცა ახალგაზრდებისთვის 10 დღე ბევრია. ანალოგიურ განაცხადს დღის განმავლობაში აბიტურიენტები განათლების სამინისტროშიც დატოვებენ. Ну კანონი არის თვალისწინ ეს, მაგრამ ჩვენ როდესაც გავდივართ კონკურსში, ოღონდ ჩვენ გავდივართ ნოემბერში და მისაღები გამოცდები ხო იქნება მომავალ წელს, სადაცაც ჩააბარებენ და ჩვენ იგივე კონკურსში გავდივართ იმასთან ერთად. ოღონდ ნოემბრიდან გვენახება ეს ქულები, რაც ნოემბერში ჩავაბარებ და ზაფხულში რო ჩააბარებენ ისინი, იმასთან ერთად გავდივართ კონკურსში, აი ეს არის. ჩვენ ძირითადი მოთხოვნებია, რომ აი აუცილებლად უნდა შაშანდელივით განმეორდეს მეორადი ჩარიცხვები. და ეს ბავშვები, ამბო მე ვიცოდი რომ 5000 თავისუფალი ადგილი იყო. ეხლა აქ გავიგე რომ 10000-ზე მე 11000 თავისუფალი ადგილია. რატო უნდა იყოს ადგილები თავისუფალი, როცა ქულიანი ბავშვები გარეთ და ქუჩაში რჩებია?